ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ერს მიმართა და ირანში წამოწყებული ომის მიზეზ შედეგების განმარტებას სცადა. კერძოდ იმის, თუ რატომაა ეს სამხედრო ოპერაცია ამერიკის მოქალაქეებისა და თავისუფალი სამყაროს უსაფრთხოებისთვის საჭირო ნაბიჯი. მიმართვის დროს სამხედრო კამპანიის დასრულების ვადები არ დაუსახელებიათ, თუმცა კვლავ მიანიშნა, რომ ახლო აღმოსავლეთში დიდი ხანი დაყოვნებას არ გეგმავს. ჩვენ პატივი უნდა მივაგოთ დაღუპული სამხედროების სიცოცხლესა მისიის ბოლომდე მიყვანით. ჩვენ ამ საქმეს დავასრულებთ და დავასრულებთ მას ძალიან მალე. დღეს სიამოვნებით ვაცხადებ, რომ ამერიკის სტრატეგიული სამხედრო მიზნების მალე დასრულების გზაზე ვართ. ამას უახლოვდებით. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მოკავშირეებს ახლო აღმოსავლეთში, ისრაელს, საუდის არაბეთს, კატარს, არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, ქუვეითსა და ბაჰრეინს. ჩვენ არავის მივცემთ უფლებას მათ ტკივილი მიაყენონ. ბევრი ამერიკელია შეწუხებული გასსა თუ საწვავზე გაზრდილი ფასები ჩვენთან სახლში. ეს ყველაფერი კი გამოწვეულია ირანის რეჟიმის მიერ ჰორმუზის სრუტეში ტერორისტული შეტევებით კომერციულ გემებზე, რომელსაც კონფლიქტთან არაფერი ჰქონდათ საერთო. ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ მათთვის ბირთვული იარაღის ნდობა არ შეიძლება, ისინი მათ გამოიყენებდნენ თან სწრაფად. შეერთებული შტატები არასდროს ყოფილა ამაზე მეტად მომზადებული ეკონომიკური რისკების წინაშე. ჩვენ ყველაზე ძლიერი ეკონომიკა ვართ ისტორიაში. როდესაც ეს ომი დასრულდება, ჰორმუზის სრუტე ბუნებრივად გაიხსნება, ფასები კი დაუბრუნდება ჩვეულ მაჩვენებლებს. ჩვენ იმაზე უკეთესი შედეგი ვაჩვენეთ, ვიდრე წარმოგვედგინა. დონალდ ტრამპის მიმართვის სათქმელი ჰგავდა იმას, რასაც ამერიკელი პრეზიდენტი ერთი თვის განმავლობაში აჟღერებს. ახლო აღმოსავლეთში ტერორიზმის მთავარი სპონსორის განადგურების მიზნად კვლავ არასანდო რეჟიმის ბირთვული და ბალისტიკური შესაძლებლობების განადგურება დაასახელა. წინასწარ მოიწონა თავი, რომ ეს ყველაზე ხანმოკლე ომია, რომელიც არ იყო ამერიკის შეერთებული შტატების არჩევანი. დონალდ ტრამპის თქმით, მას დიპლომატია ერჩია, თუმცა მოცემულობამ სამხედრო გადაწყვეტილებამდე მიიყვანა. ისმოდა ირანის მიმართ მუქარა. ეს ოპერაცია გაგრძელდება მანამ, ვიდრე ჩვენ სამხედრო მიზნებს არ მივაღწევთ. მომდევნო 2-3 კვირის განმავლობაში ჩვენ მათ ძალიან ძლიერ დარტყმას მივაყენებთ. ჩვენ მათ ქვის ხანაში დავაბრუნებთ, სადაც მათი ადგილია. უკვე მიდის დისკუსია რეჟიმის ცვლილებაზე. ეს ჩვენი მიზანი არასდროს ყოფილა. ეს არასდროს გვითქვამს, მაგრამ ეს მოხდა, რადგან ყველა ლიდერი მკვდარია. ახლა კი ნაკლებად რადიკალურ და მეტად გონიერ ხალხთან გვაქვს საქმე. თუ შეთანხმება არ მოხდა, იერიშებს მივიტანთ თითოეულ ელექტროსადგურზე. ჯერ არ დაგვიტყამს მათ ნავთობზე, რაც მარტივი სამიზნე იქნებოდა, რაც ხელახლა აღდგენის საშუალებას არ მისცემდათ. თუმცა შეგვეძლო დაგვერტყა და მათი საქმე წასული იქნებოდა. როგორც სამხედრო ძალა ჩვენ შეუჩერებლები ვართ. ასეთი გამარჯვება, რაც ჩვენ ირანში გვაქვს, აქამდე ძალიან ცოტას უნახავს. დღეს ირანის საზღვაო ძალები აღარ არსებობს. მათი საჰაერო ძალები განადგურებულია. მათი ლიდერები დაღუპულები არიან. ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის მართვა და კონტროლი ამ წუთებში ნადგურდება. მათი რაკეტებისა და დრონების გაშვების უნარი მკვეთრად არის შემცირებული. ომის ისტორიაში არასდროს ყოფილა, რომ მტერს ასეთი აშკარა და დამანგრეველი მასშტაბური დანაკარგები განეცადა სულ რამდენიმე კვირაში. დონალდ ტრამპის გამოსვლამდე ამერიკული მედია ვარაუდობდა, რომ ის ირანში სამხედრო მიზნების მიღწევასა და ომის დასრულებას გამოაცხადებდა. თუმცა ასე არ მოხდა. ირანში ამერიკა-ისრაელის ერთობლივი სამხედრო კამპანიით გამოწვეული ეკონომიკური ძვრები ამერიკის მოსახლეობისთვისაც საგრძნობია, რაც ხელისუფლების მომხრეების კითხვებსა და მოწინააღმდეგების κρიტიკას აძლევს სპიცქს. სწორედ ამიტომ დაინახა შტატების ხელისუფლებამ დამატებითი განმარტებების საჭიროება. ამაში სახელმწიფო მდივანიც ჩართულია. Many Americans are asking, why did the United States have to attack Iran now? ბევრი ამერიკელი კითხულობს, თუ რატომ უნდა შეეტია ამერიკის შეერთებულ შტატებს ირანისთვის სწორედ ახლა. მოდი აგიხსნით, ირანს სურს ჰქონდეს ბირთვული იარაღი, ეს უდავოა. მათ რომ მართლაც ბირთვული ენერგია სურდეთ, რასაც ამტკიცებენ კიდეც შეეძლოთ ამისთვის მიაღწიათ რეაქტორების მიწაზე გაშენებით. მაგრამ მათ ეს არ გაუკეთებიათ. მათ რეაქტორები და ბირთვული ინფრასტრუქტურა მთების სიღრმეში განალაგეს. საჯარო თვალისგან შორს და სურდათ ის გაემდიდრებინათ და სწრაფადვე შეძლებდნენ ბირთვული იარაღის დონეზე მისვლას. ირანი ცდილობდა კონვენციური ფარის შექმნას იმ რაოდენობის რაკეტებითა თუ დრონებით, რომ ვეღარავინ შეძლებდა რაიმეს შეცვლას. ჩვენ ვიდექით იმ გვარ ზღვარზე, როდესაც ვეღარავინ შეუშლიდა მათ ბირთვულ პროგრამას ხელს მომავალში. ეს კი მიუღებელ რისკს წარმოადგენდა რადიკალი შიიტი კლერიკების ხელში აპოკალიფტური ხედვებით. ამ ოპერაციის მიზანი სწორედ მათი კონვენციური იარაღის განადგურება იყო, რათა მათ ვერ შეძლონ ამ ფარის უკან დამალვა. ეს ბოლო საუკეთესო შანსი იყო ჩვენთვის. დონალდ ტრამპმა მორიგჯერზე გაუსვა ხაზი ჰორმუზის სრუტის გახსნის აუცილებლობასა და იმ პასუხისმგებლობას, რომელიც ამ საქმეში ამერიკის მოკავშირეებს ეკისრებათ, რომლებიც ენერგიის სოლიდურ ნაწილს სწორედ ამ საზღვაო მარშრუტიდან იღებენ. თეთრი სახლი ევროპელებს მეტი გამბედაობის გამოჩენისკენ მოუწოდებს.